რაც ფილმში არის ასახური, მაგცხოვრების წესთან მეტნაკლებად ჩემი თაობის ბიჭებს ყველა შეხება ქონია, ვიღაცებს თავის თავად ნაკლებად, ვიღაცებს მეტად. მახსოვს ის პერიოდი, როცა აი ეგ წესები თუ არიწოდი და ეგ თუ არიყავი მაგცფეროში ჩახედული, ძალიან შეულებრივად შეიძლება რო დაჩაგრული ყოფილიყავი და გარიყული, იმიტომ რომ ის ბიჭები, ვინც კრიმინალურ ცხოვრებაში უფრო აქტიურად იყვნენ ჩართულები, დაგჩაგრავდნენ შენ თუ თავს დაუხრიდი, აუცილებლად დაგჩაგრავდნენ. ასე რომ ყველას უწევდა, რომ იმედია ახლა ეგრე აღარ არის ბავშვებში. ყველას უწევდა, რომ რაღაც დონეზე მაინც ყოფილიყო ჩახედული და რაღაც დონეზე ყოფილიყო გათვითცნობიერებული ამ სფეროში, კრიმინალურ ცხოვრებაში. ვიღაცეები მე უფრო მეტად ჩერჩნენ, ვიღაცეები ციხეებში წავიდნენ, როგორც ხდება რა. მე გამიმართლა და რაგზე შევედი. რაგზე რომ შევედი, იქ უკვე დახვდა ხალხი, ვინ ზუსტად ჩემნაირები იყვნენ და ზუსტად აი ეგრე გაერიდნენ მაგ ყველაფერს, განზრახ თუ უნებლიეთ, გაერიდნენ და მოვხვდით ერთად და მე უკვე ეს სხვანაირად წავიდა ჩემი ცხოვრება. სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ ყველას ჰქონია მაგათან შეხება. თუმცა თუ სწორ პრიორიტეტებს დავისახავთ და დავეხმარებით ახალგაზრდა თაობას, რომ სწორი პრიორიტეტები დაისახონ, შეგვეძლება რომ დავეხმაროთ მათ, რომ ეს ყველაფერი თავიდან აიცილონ.